სიცოცხლის შემდეგ რა ხდება? დიახ. რა ვიცი, ალბათ ჩვენი სულები დადიან აქეთ-იქით. რა ვიცი, ეგრე შეიძლება ითქვამს, რა ვიცი, ზუსტად. სად? აი აქ. დედამიწაზე. ახლა აქ ვიღაცის სულები დადიან? შეიძლება, ხო, შეიძლება. რა საინტერესოა. რელიგიური მოსაზრების სამოთხესთან და ჯოჯოხეთთან დაკავშირებით გჯერათ? კი. მე მჯერა, რა ვიცი. და თან თუ აქ შეიძლება ვიაროთ სამოთხეში ან ჯოჯოხეთში, როგორ მოხვდებით? ალბათ უფრო სამოთხეში უფრო ჩემი აზრით გულწრფელი ადამიანი ხდებიან და არა ისეთი ადამიანები, რომელიც თუ თავიანთ თავზე ფიქრობენ, ჩემი აზრით. და არა გულწრფელები? არა გულწრფელები ალბათ ჯოჯოხეთში. თან აქ არიან ხოლმე? ხო. გამოდიან. აქ უფრო ჯოჯოხეთია, აქ ჩვენ შეიძლება ეგრე თქვათ. სიგარეტის მოწევით ცხოვრების 20 წელიწადს კარგავ. კანი 10 წლით უფრო ასაკოვნად გამოიყურება და სიცოცხლის ხანგრძლივობაც 10 წლით მცირდება. ანუ შეგეძლო 10 წლით მეტი გეცოცხლა, ხვდები? რაღაც უნდა შეცვალო. აპდეითის დროა.